მედია კავშირი ობიექტივის პირდაპირ ეთერშია გადაცემა მსოფლიო საუნჯე, მე კი მისი ავტორი და წამყვანი ნატალია გორგიშელი გახლავართ. დღევანდელი ჩვენი თემაა არტ-გენი, სახალხო ფესტივალი, რომელიც ტრადიციულად ექსპედიციებით და ღონისძიებებით იწყება ქვეყნის სხვადასხვა რეგიონებში. დასკვნითი ნაწილი კი იმართება თბილისის ეთნოგრაფიული მუზეუმის ტერიტორიაზე. სადაც თავმოყრილია ამ ექსპედიციების შედეგად მოძიებული სხვადასხვა ტრადიციული დარგის კულტურა. წელს არტ-გენი 10 ივლისს სურამის რეგიონით დაიწყო და 24 ივლისს თბილისში დასრულდა თბილისური ტური. 17 ივლისს ამერიკიდან ჩამოსულმა ქართველმა მომღერალმა სოფი ვილიმ გახსნა და 24 ივლისს სუხიშვილების გრანდიოზული კონცერტით დასრულდა. ამ თემების ფარგლებში ვისაუბრებთ და ვიამაყებთ ყველანი ერთად და მეთანხმებით აქვე. აქვე შევგახსენებთ ჩვენ საკონტაქტო ნომერს 2388505, შეგიძლიათ დაგვირეკოთ და პირადად გაესაუბროთ ჩვენს ძვირფას სტუმრებს. ახლა კი გაგაცნობთ მათ, ეს გახლავთ არტ-გენის ორგანიზატორი და დამფუძნებელი ბატონი გიორგი ბარამიძე და ნატალი კორძაია, რომელიც არის არტ-გენზე დებიუტანტი ჯგუფის მომავალის ვოკალისტი, ასევე ჯგუფი რელიქვია, რომელიც ჩაგვერთვება ბათუმიდან, მათ წარადგენს ნანა ბრეგვაძე, ამ ჯგუფის პროდიუსერი. ნანა აქ ხარ? ნანა. ჰალო. გამარჯობა, მოგესალმებით თბილისიდან. როგორი განწყობა გაქვთ ბათუმში? ხმა წყდება, გავასწოროთ ეს ხარვეზი. დაგიბრუნდებით თქვენ აუცილებლად გაგესაუბრებით, მანამდე კი დავიწყოთ ბატონო გიორგი თქვენით. დავიწყოთ თავიდან, რა იყო არტ-გენამდე, ანუ სანამ საბოლოო სახეს მიიღებდა, ფესტივალის სახეს მიიღებდა, რა საფეხურები და ეტაპები გაიარა არტ-გენმა თქვენთან ერთად. აი ეს რომ მოყვეთ, ძალიან მნიშვნელოვანი ისტორია აქვს და საინტერესო. ბატონო, მოგესალმებით. პირველად თავად თქვენ სტუდიაში, კეთილი იყოს შეიფეხი თქვენთან. დიდი მადლობა. არტ-გენი უკვე ფაქტობრივად 15 წელს მოიცავს თავისი ისტორიით. ეს 2004 წელში ჩვენ მაშინ პირველად ამ ჯგუფის ესე ვთქვათ შეკრება მოხდა ვიდეო ცოცხები ჩქარას გადაღების ფარგლებში. მაშინ ეს პრობლემა იყო ძალიან აქტუალური, ქალაქი იყო ძალიან დანაგვიანებული და მაშინ ესე გადავწყვეტეთ რომ რაღაცნაირად ეს გაგვიკეთებია ეს ვიდეო. ეს პრობლემა სამწუხაროდ. ესაც არის სამწუხაროდ. რაღაცა იმპაქტი მაშინ მეგონი ამ ვიდეომაც იქონია, რაღაცა კარგი მომენტი იყო, რომ ეს მაინც ესე მომენტში გაჟღერდა. მე მაშინ ესე გავიცანი, აი სწორედ მაშინ გავიცანი ნიაზი, ზუმბა, ნიკუშა, თამრიკო ბავშვობიდან ერთად მოვდივართ, ველიკიშვილი. და რაღაცნაირად ეს კლიპი რომ დამთავრდა და გადავიღეთ და ყველაფერი უკვე გავიდა ეთერში, მე ესე თქვით რომ მოდით აი ახლა რა შეიძლება კიდე გავაკეთოთ, იმიტომ რომ კარგად შევეწყოთ ერთმანეთს. მაშ გია იყო კიდე ჩვენთან ხო გაშიჩილაძე უცნობი, გიაც ჩვენთან ერთად იყო. ნინო ქათამაძეც იყო, ამიტომ ნინოც ბოლომდე გამოყვა მას შემდეგ. იმ მომენტში რაღაცნაირად აი ესეთი იდეა გქონდა, რომ შეემჩნეოდა ჩვენი ფოლკლორის, ესე ვთქვათ, რაღაც აი ტრადიციული ჩვენი დანატოვარის დაკნინება, არ ვიცი ახლა სწორი სიტყვა შეიძლება არ იყოს, მაგრამ მივიწყება იყო და თან არ იყო პოპულარული. თითქოს ზოგს ისკერა და ახალგაზრდებს ცხვენოდათ კიდევაც ხანდახან აი რაღაც ესეთ კონცერტზე დაასწრება რაღაცა, მიდიოდა გაშარჟება ხშირად. პარადოქსულად საბჭოთა კავშირის პერიოდში ამას უფრო დიდი ყურადღება ექცეოდა, ვიდრე აი სწორედ აი იმ პერიოდში, როცა მაგ ლაპარაკი 2004 წელს უკვე ფაქტიურად რაღაცნაირად ეს დარგი იყო აბსოლუტურად მივიწყებული, დაფინანსებაც არ ჰქონდათ რეგიონებში არავის. და მაშინ თქვით რომ მოდით ახლა ჩვენ თუ რაღაცა პატარა ფესტივალს გავაკეთებთ ამაზე და ამ თემას წინ წამოვწევთ, რაღაცნაირად შეიძლება ამას პოპულარიზაცია ისევ გავუწიოთ, ისე ვთქვათ, მოდაში შემოვიდანოთ. და მაშინ ესე ავირჩიეთ ეთნოგრაფიული მუზეუმი, იმიტომ რადგან იქ არის ყველა წარმოდგენილია სწორედ აი ეს მასშტაბურად არის დედაქალაქში წარმოდგენილი პატარა საქართველო, თავისი ყველა კუთხის სახლებით და ამიტომ ეს ტერიტორია შეირჩა. ამასთან პარალელურად გადავწყვეტეთ რომ ასევე ესე იგი მხოლოდ ფოლკლორზე არ გაგვეკეთებია აქცენტი, არამედ ასევე შევხვებული ყავთ აი რეწვას თუნდაც და ეს ჩემი უღლე ფოტოგრაფია და მაშინ ვიფიქრეთ რომ მოდი ამასთანავე ერთად გავაკეთოთ წიგნი, რომელთაც შეიძლება ხაზი გავუსვათ აი სწორედ ამ ჩვენ ტრადიციულ რეწვას და მაშინ შევქმნით ესე წიგნი საქართველოს რეწვის ოსტატები ერქვა ამ წიგნს.
ესე იყო ერთგვარი კატალოგი, ჩვენ მოვიარეთ 10-ვე რეგიონი და მოვიციეთ აი ეს ოსტატები, რომლებიც უფრო აი ძველი წესით მუშაობდნენ, ეს იქნებოდა ფარდაკი თუ აი ყველანაირი ესე იგი სხვადასხვა დარგები რეწვის ვიყავით სვანეთში, ვიყავით აი ფრიდონიჟარაძე სხვა შორის შემდეგ უფრო გახდა ცნობილი ფრიდონიჟარაძე და ჩვენ მაშინ პირველმა ვნახეთ მეგობარი ფრიდონიჟარაძე, რომელიც იმის გადრო ხატავს, ასევე აკეთებს აი საკრწოს თვითონ ავეჯსაც, სვანურ ავეჯსაც აკეთებს. ის მაშინ გადავიღეთ ეს ციგნი საკმაოდ პოპულარული გახდა, გავყიდეთ სხვათა შორის საკმაოდ და მაშინ დაიბეჭდა 1000-იანი მასშტაბით და ისე მოგვიწია დაბეჭდა, იმიტომ რომ ძალიან კარგად ესე იგი ეს ციგნი გავიდა უცხოელებმაც, ესე იგი იქ იყო ინტერვიუები თვითონ ოსტატებთანაც ინგლისურადაც და ქართულად და მათი მისამართებიც, ასე რომ ამ ციგნით უკვე შეიძლებოდა რაღაცნაირად მათ გასჭიროდათ, ესე ვთქვათ, თუნდაც კლიენტი, რომ დაინტერესება ქონოდათ, გაეგრძელებიათ თავიანთი ხელოვნება და მომავალი თაობებისთვის გადაეცათ. აი ამ ციგნის ფარგლებშიც წავაწყდით უკვე მაშინ დიდ მიგრაციის პრობლემას, მაშინ რადგან ჩვენ დავდიოდით რეგიონებში, ვნახეთ, რომ ახალგაზრდება უკვე ტოვებდა რეგიონებს და ეს იყო ყველაზე დიდი სატკივარი ჩემთვისაც საქართველოს, რომ ის საუნჯე, რაც ჩვენ შემოგვენახა ამდენი საუკუნის განმავლობაში, ფაქტიურად ის წყარო იყო მიტოვებული. ახალგაზრდებს ეს აღარ გადმოდიოდა და ამიტომ ამ ჩვენმა იდეა უფრო აქტუალური ის შეიძინა რაღაცნაირად მუხტი, რომ ესე იგი მივხვდით, რომ ხალხს სჭირდებოდა წინ წამოჩენა. პირველი ესე ფესტივალი თვითონ როგორც და ფოლკლორის ჟანრში ჩვენ ესე იგი თემა მივანიჭეთ მაშინ საოჯახო ფოლკლორს, სწორედ იმ ოჯახებს, სადაც ეს ტრადიციულად მათზე გადმოდიოდა ესე იგი გენებით, ესე ვთქვათ, აი ვინც ეს მემკვიდრეობით ერგოთ ეს სიმღერა ოჯახებში, აი ესეთი ოჯახები მოვიძიეთ და არა ისინი, ვინც მაგალითად უკვე ჩამოყალიბებული ანსამბლები იყვნენ და მაშინ ჩავწერეთ ჩვენ ესე იგი პირველად ისინი გამოვიყვანეთ სცენაზე, ჩავწერეთ ეს დისკადაც გამოვშვით მაშინ და აი როცა ეს ფესტივალი დავამთავრეთ, მივხვდით, რომ უკვე იმიტომ არ იყო ჩაფიქრებული ამ ფესტივალის რაღაც ყოველწლიური ფორმატის მინიჭება. ჩვენ უფრო ერთჯერადაც წარმოგვედგინა, მაგრამ აი როცა ფესტივალი დამთავრდა, მივხვდით, რომ ჩვენ უკვე ვეღარ გავჩერდებოდით და ესე უკვე 15 წელია მოვდივართ. თემები, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი იყო, ყველა ფესტივალს რაღაცნაირად ვცდილობთ რომ მიგვენჭები რაღაცისთვის, ხაზი გაგვესვა რაღაც თემატიკისთვის, ეს რო დავიწყეთ თავიდან საოჯახო ფოლკლორით, იქ იყო მერე ქართული დამწერლობა, ენაზე, სიტყვიერება, იყო ტრადიციული ოჯახის, ეს ღირებული, ესე თემა იყო პირდაპირ ტრადიციული ოჯახი, მონარქიასაც შევეხეთ, აი როცა პატრიარქმა პირველად წამოწია ეს თემა, ჩვენთვისაც ვფიქრობდით, რომ ეს იყო საკმაოდ საინტერესო და აქტუალური თემა, მაშინ ესე გამოვფინეთ ჩვენი მეფეების ფრესკებიდან ავიღეთ და ესე გამოფენა ქონდა მაშინ გაკეთებული. ტურიზმი, საოჯახო ტურიზმი, მაშინ ლოზუნგი ქონდა, მოვიარე და მოვუარე საქართველოს, რომ ესე იგი თვითონ ქართულებისთვის გვინდოდა ახალგაზრდობას ენახა საქართველო. ასე რომ ჩვენ ტურებში თვითონ თავდით ახალგაზრდობას, დავდიოდით ექსპედიციებში და უკვე ახალგაზრდები თან დაყვავდა მსურველები. ფორმატიც თვითონ ჩამოყალიბდა ესეთი, რომ ყოველწლიურად ვიწყებდით ესე იგი ექსპედიციებს, როგორც კი ამიტი გამოდიოდა და შემდეგ ექსპედიციებით ესე იგი მონახული მასალა იწერებოდა, ამას ყველაფერს ავარქივებდით თავიდანვე და შემდეგ უკვე ვაკეთებდით რეგიონალურ ერთდღიან ფესტივალებს და უკვე გალა კონცერტს ვეძახდით თბილისში, ეთნოგრაფიულ მუზეუმში უკვე ეს ჩამოყვავდა იქაურების და ერთბაშად შეჯამება ხდებოდა ხოლმე ამისი. ახლა ძალიან ბევრი შეგვიძლია თუ ვილაპარაკო სხვა წლებზე თუ რა გამოვიერეთ, როგორ გამოვიერეთ, მაგრამ რა თქმა უნდა აქვე უნდა აღვნიშნო, რომ ყოველთვის მაშინ ამ თემას ის მოვახერხეთ, რომ ყველა მთავრობასთან ესე იგი რაღაცნაირად მაინც ის მოვახერხეთ, იმიტომ რომ მოგეხსენებათ საქართველოს ეს საკურთხული პრობლემა იყო ყოველთვის, მაგრამ ჩვენ შევძლებთ ის, რომ კულტურის სამინისტრო და მერია ყოველთვის გვერდში გვედგა და ძალიან დიდი მადლობა ყველა მთავრობის ამ ესე იგი განაყოფს, რომ ჩვენ დავი მართლაც იყო ყოველთვის განსაკუთრებული ყურადღება გამოჩენილი და დიახემტრო ეს არ არის მარტო თქვენი ინტერესი და არტ-გენის მონად, ეს არის საქართველოს ინტერესი, მთლიანად, იმიტომ რომ ეს არის საქართველოსის სავიზიტო ბარათი, მსოფლიოს ყველა ქვეყნის და ყველა რეგიონისთვის, იმიტომ რომ ძალიან დიდი დაინტერესება აქვს საქართველოს ფარგლებს გაერთად და სანამ ამაზეც გადავიდოდეთ, სასაუბროთ ვისაუბროთ ექსპედიციებზე, თქვენს რამოდენიმეჯერ ახსენეთ და გაუჩნდებოდათ ინტერესი კიდევ უფრო ღრმად გაიცნონ ეს პროცესი, სანამ დაიწყება არტ-გენი, ყოველთვის წინ უსწრებს ეს
საძიებო პროცესი, ექსპედიციები, რამდენი ადამიანი არის ჩართული ამ საძიებო პროცესში და ამ ექსპედიციებში და არის თუ რაიმე სირთულე მაგალითად? სირთულეები ყოველთვის არის, რა თქმა უნდა, გზები ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ყველაზე საინტერესო რაც შეიძლება საქართველოში მოინახოს, სწორედ ყველაზე მიუვალ ადგილებშია, ესე ვთქვათ, ყველაზე მაღალ მთიანში და რა თქმა უნდა, ბევრი კურიოზიც მოგვსული ამასთან დაკავშირებით. ბევრი მანქანა გამოგვიწვია. გაგზაზე გაფუჭებული. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი თამდები პროცესი იყო. თავარი ის იყო, რომ რაღაცნაირად ძალიან კარგი ჯგუფი ვართ. ერთად შეკრული და ყველას ესე იგი აი არასოდეს არ ქონია რაღაცა ამხრივ პრობლემები, ყოველთვის ესე ამხანაგურად შევეჭიდებოდით და ბოლომდე მივიყვანდით ხოლმე ამას ყველაფერს. შემიძლია გავიხსენო მაგალითად, რომ აი ზემო აჭარა მაგალითად, ხო? ესეთი ფაქტორი, რომ სულ ზემო აჭარაში, სადაც ჯერ კიდე იქ არიან მუსულმანები, აჭარი მუსულმანი ცხოვრება, იქ ზოგ შემთხვევაში ბევრად უფრო შემონახული იყო ქართული რეწვის ნიმუშები, ვიდრე დაბა აჭარაში. იგი რაღაც ესეთი კურიოზული ფაქტებისაც წავწერდი ვართ, რომ ანდახან ისე ასევე მაგალითად პანკიში შეიძლება და რაღაცა ძალიან საინტერესო რაღაცები განახი. სვანეთი, რა ვიცი. თქვენ წაღან საწყისში ახსენეთ ჟურნალი, წიგნი, ამ 14-15 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი მასალა, აუდიო-ვიდეო, ფოტო მასალა დაგროვდა. თუ იგეგმება და თუ აპირებთ ესეთი პლატფორმის შექმნას, რომელიც მსურველს საშუალებას მისცემს ერთ სივრცეში ხელი მიუწვდებოდეს აი ამ დიდ საუნჯეზე, ამ არქივზე, რაც არტ-გენის 15 წელს მოიცავს. ეს რა თქმა უნდა ეს არქივი რაღაც თორეც უკვე უკიდე განო არის რაღაც თორეც და მოსაყვანია რა თქმა უნდა რაღაც სისტემაში და ფორმაში, რაც ჩვენ დავიწყეთ, მაგრამ რეალურად ამას სჭირდება საკმაოდ სერიოზული აპარატურა. ახლა ჩვენ ვიწერთ ყველაფერს პროფესიონალურ ფორმატში, აუდიოსაც და ვიდეოსაც, საერთოდ დავდივართ, მაგრამ ამას რა თქმა უნდა მე ყველაფერს სჭირდება გაწმენდა, დახარისხება და ფორმატი. აი რაღაც კარტოტიკის ფორმის მიცემა. და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა ჩაფიქრებული ვქო, რომ ეს ყველაფერი აიტვირთოს ისეთ სერვერზე, სადაც უკვე ხელმისაწვდომი იქნება მთელი მსოფლიოსთვის, ვისაც ეს უნდა. ამისთვის რა თქმა უნდა საჭიროა ფინანსები, ჩვენ რამდენჯერმე გქონდა ამის მცდელობა, თითქოს ერთხელ გამოგვივიდა, მაგრამ მაინც შემდგომ რაღაცა ესე შეჩერდა ეს პროექტიც. აი ხო უახლოვდებით თითქოს აი მე-15 წელია, უახლოვდებით საუბილო წელიწადი არის. ნახოთ რა გამოგვივა, გვაქვს ბევრი რაღაცა ჩაფიქრებული. ეს ერთ-ერთი ესეთი 15 წლის განმავლობაში აი ჩემთვის პირადად 2007 წლის ფესტივალი იყო, რატომაც ყველაზე უფრო გამორჩეული, იმიტომ რომ მასში ჩვენ მოვახერხეთ და 10-ვე რეგიონში ჩავატარეთ, ესე იგი ექსპედიციებიც, ფესტივალიც. ყველაზე აი როგორც მე მინდოდა რომ ყოფილიყო არტ-გენი, მაშინ გამოგვივიდა. ასევე 2007 წელს მოხდა ფილმების ჩვენებაც. ფილმების ჩვენებაც, აი კარგი მასშტაბის ფესტივალი იყო, ისეთი რაც უნდა ვფიქრობ, როგორც უნდა იყოს. შემდეგ სულ გვიჭირდა. ნუ ეს ძირითადად რა თქმა უნდა აი დაფინანსების პრობლემები არის. ქონდა ძალიან კაი. განუმარტოთ 2007 წელს, იმიტომ გამოვიდა ყველაზე ესეთი ღირსეული, ანუ ყველა და თავისთავად ღირსეული, მაგრამ თქვენთვის მოსაწონი და გამოსარჩევი, იმიტომ რომ იყო ფინანსური მხარდაჭერა და ეს ხაზგასასმელია, იმიტომ რომ ყოველი არტ-გენი იყოს ერთი მეორეზე საუკეთესო და ერთი მეორესგან გამორჩეული. სჭირდება ფინანსური მხარდაჭერა. აი რაღაც დონეზე წარმოდგენა რომ შეექმნას მაყურებელს, ვიტყვი რომ აი წარმოვიდგინეთ ახლა ყოველდღიურად 60 ადამიანის გაჩერება თუნდაც ახლა 8 დღიან ფესტივალი იყო დღესაც ხო? სასტუმროებში მათი კვება, მათი ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ძალიან დიდ ხარჯებზე გადის. ასე რომ ხო, საბოლოოდ ყველაფერი ხარჯებია რა თქმა უნდა. იყო წლები, როდესაც ჩვენ გქონდა ძალიან კაი დაფინანსება ევროკავშირისგან, 3 წლიანი დაფინანსება და აი მაშინ გამართულად მიდიოდა ეს ყველაფერი, მაგრამ ჩვენ მაინც ვფიქრობთ, რომ დაფინანსება ესეთი ფესტივალის უნდა იყოს ქართული, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი საუნჯე და პირველ რიგში ქართულმა ბიზნესმა უნდა დააფინანსოს ესეთი ფესტივალი. ამიტომ მოუწოდებ აქედან აი თუ მაქვს საშუალება, რომ ქართულ ბიზნესს მიმართო, რომ დაუდეკით გვერდში არტ-გენს.
ახლა თუ შემიძლია ორი სიტყვით ვახსენებდი, მაგრამ თქვენ მითხარით არ შეგვიძლია რეკლამა შეგეთებათ, მაგრამ მეც ვერთდები ამ მოწოდებას, ვის თუ არა ქართულ ნაციონალურ ესეთ საამაყო და სახალხო ფესტივალს უნდა დაუდგეს. თითოეულსაც შეუძლია ეს გააკეთოს გვერდში, რომ ყოველ წელს ვიყოთ გამორჩეულები მსოფლიომ ჩვენზე ილაპარაკოს, რა თქმა უნდა, დადებითად და პოზიტიურად განწყობილნი. აი მოწოდებას და მთელი ობიექტივიც უერთდება. ბატონო გიორგი, წარმატებებს გისურვებთ, აუცილებლად მოგვიბრუნდებით ამ თემაზე. უბრალოდ დროის სიმცირის გამო და ყველა საკითხს შევეხოთ. აი მსოფლიო ახსენეთ თქვენ საქართველოს ფარგლებს გარეთ, ხშირად ყოფილა, რომ უცხოელები ჩამოსულან არტ-გენზე მონაწილეობის მისაღებად. 40-მდე ქვეყანას აქვს მიღებული. ძალიან დიდი რიცხვია. კი. და ძალიან საამაყო. კი, ნამდვილად ეს გვემაყება, ამან ნამდვილად მიიღო ესე იგი საერთაშორისო ფესტივალის ფორმატი. წელს ცოტა ჩავარდნა გქონდა ამ მხრივ, მაგრამ ეს წლიდან წლად ზოგი ფესტივალი უფრო ქონია წელიწადი, როდესაც მაშინ იყო ფესტივალი, როცა 16 ქვეყანა იყო იმ ერთ ფესტივალზე მაგალითად ჩამოსული და ეხლა ერთი მომენტი გვაქვს, ესეთი ემასაც გავაშკერებ, ჩაფიქრებული გვაქვს ესეთი ფორმატის ფესტივალი, რომ დღეს მსოფლიოში არსებობს უკვე თითქმის ყველა დიდ ქვეყანაში და ბევრ პატარა ქვეყანაში არის ქართულად მომღერალი ჯგუფები. ესე იგი ქართულ პოლიფონიას, ესე ვთქვათ, სწავლობენ. და გვიდა გავაკეთოთ აი ესეთი მასშტაბური ფესტივალი, და მე მიკავშირდება ძალიან ბევრი ჩვენ საიტზე ჩემოდიან აპლიკაციებით ეს ფესტივალი, ესეთი ჯგუფები. რომ უნდათ ჩამოსვლა და აქ ესე იგი ფესტივალზე დასწრება და სიმღერა. და რა თქმა უნდა, კარგი იქნება ამათი თლიანად ერთი ფესტივალის ამისთვის მიიწყლა, რომ ისინი ჩამოვიდნენ, აქ რა თქმა უნდა ჩვენ დავხვდეთ ჩვენი უკვე ესე ვთქვათ ნამდვილი ქართული სიმღერით, ვანახოთ უკვე მათი შესრულება იქნება ის სვანურსია შეასრულებს კახელი კახურს და მე დაინახოთ ესე იგი ესე ვთქვათ ოსთენტიკ რასაც ქართულად ოსთენტიკ არის ესე იგი ჭეშმარიტი ძირეული დაინახონ აი ეს საიდანაც ეს ყველაფერი მოდის. ჩვენ ყავდა კორსიკელები ადრე და თვითონაც ესე იგი აი ძალიან გაგვირგვინებული წავიდა, იმიტომ რომ ეგონათ რომ ისინი იყვნენ პოლიფონიის ესე ვთქვათ ფუძემდებლები და თქვენს რომ ჩვენ ძალიან შორსა ვართ აქედან, როცა მოისმინეს თუნდაც იგივე გურული კრიმაჭული და იყვნენ აბსოლუტურად გაოგნებულები. ეჭვს არ მეპარება ამას. ახლა ჩვენ რაც გვაქვს ჩვენ საქართველოში გვაქვს ეს ამას ვერავინ უკვე ვერ უარყოფს, რომ ჩვენ 10-ვე რეგიონს ფაქტურად აქვს უნიკალური თავის თვითყოფადი ესე პოლიფონიური სიმღერა, რომელიც არის მსოფლიოს ესე იგი აბსოლუტური მწვერვალი არის ეს აბსოლუტური ფოლკლორი მრავალხმოვანი სიმღერის პოლიფონიის. არავინ ახლოცაც ვერ მოდის ჩვენთან ეს სტრავინსკი მას თავის დროზე აღნიშნა, რომ ესე იგი საქართველოს თუნდაც ეს იგივე გურული კრიმაჭული ეს არის ალბათ ესე იგი ავანგარდის პიკი. ესე თქვა რომ ამის იქით მას ვერ წარმოდია თუნდაც იგივე რიტმულადაც და მრავალხმოვანების გახრითაც ეს არის რა თქმა უნდა ბევრისთვის ჯერ მიუღწევარი. ნამდვილად. ძალიან გამორჩეულიერი ვართ და ძალიან ნიჭიერები ამ ხრივ მინდა აქვე დავამატო მეც. ბატონო გიორგი, თქვენ ასევე ახსენეთ რომ ყოველ არტ-გენს აქვს თავისი თემა, ყოველწლიურად აქვს თავისი სათქმელი სიტყვა. რა იყო წელწლევანდელი არტ-გენის თემა? წელს აი როგორც გითხარით, ვებზადებით საერთაშორისო ფესტივალისთვის გავაკეთეთ ერთგვარად შემაჯამებელი თემა და ზოგადად ვთქვით რომ დაუბრუნდეთ ტრადიციებს. წლევანდელი თემა ეს იყო ისე ამაში ვიგულისხმეთ ყველა ის ტრადიციები, რაც ჩვენ 15 წლის განმავლობაში მოვიხილეთ, ისე და ის შემდეგი თემა უკვე შემდეგი წლის თემა რა იქნება, ამას ახლა აქტიურად ვსჯელობთ, რომ რაღაცნაირად საიუბილეო წელია და გვინდა რომ გავხატოთ რაღაცით უფრო გამორჩეული სხვებისგან. გისურვებთ წარმატებებს. დარწმუნებული ვარ, იქნება იდეალური, თქვენი ჩანაფიქრი იქნება 100%-მდე ასრულებული. ამისთვის საჭირო აუცილებლად ფინანსური მხარდაჭერა და ვიმედო რომ ამ გადაცემის შემდეგ პატარა წლის ჩვენი გადაცემაც შეიტანს და ქართველები დაუდგნენ ასეთ დიდ ფესტივალს გვერდით. ბატონო გიორგი, ძალიან ბევრია სალაპარაკოთ, უბრალოდ დანარჩენ სტუმრებთანაც გადავალ და მე დაგიბრუნდებით თქვენს. ბათუმიდან ერთვება ჯგუფი რელიქვია, ნანა აქარ, ნანა ბრეგვაძე არის ამ ჯგუფის პროდიუსერი, რომელიც არტ-გენზე წელს დებიუტანტი ჯგუფია, წელს პირველად გამოვიდნენ. ასევე არტ-გენს აქვს ეს
ძალიან საუკეთესო თვისება რომ არტ-გენზე ვინც მოხდება მას ფართო გზა წვანე ეთება მოდით ესე ვიტყვი მუსიკალურ მხრივ ძალიან ხდება ცნობილი წარმატებული ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის არტ-გენს ადამიანების პოპულარობაში და ნანა მოდი დავიწყოთ თავიდან მოკლედ რომ თქვათ მიმოვიხილოთ რელიკვიას შესახებ ისტორია რამდენი ხანია რაც ეს ჯგუფი ჩამოყალიბდა რა გზები და სირთულეები გაიარეთ მოგესალმებით ქალაქიდან დახარებულები ვართ რომ თქვენთან გადაცემაში ეს აი ამ სტუდიაზე თქვენთან ხალიფი გვაქვს ანა თუ შეიძლება მიკროფონთან რომ ანუ მიკროფონი გააჩეროთ იმიტომ რომ ხმა წყდება ჩვენ ძალიან განწყობილები ვართ ერთობით ვართ ძალიან დახარებულები ვართ რომ თქვენთან გადაცემაში ვართ სტუმრები რაც შეეხება ჯგუფის მოგესალმებით და ჩვენ მომაგელები ახლა ვართ მე პროდიუსერი ბრეგვაზე მუსიკალური ხელმძღვანელი გიორგი ბატილაშვილი ჯგუფის ამარ ქალქალამანიძე და მიხეილ პაპულაშვილი ხოლო რაც შეეხება მეორე სავსები რა აკროლი გამო არის არა ხმა წყდება უკაცრავად თუ შეიძლება იქნება მიკროფონთან ისე დადგეთ რომ არ გაწყდეს ხმა სამწუხაროდ კარგება ხმა გესმით ახლა ჩემი ხმა დიახ მაგრამ წყდება მაინც უი რა სამწუხაროა ჩვენი ხმა ისმის და კარგით ნანა დიახ გვიამბეთ რელიკვიას ისტორია რამდენი ხანია რაც ეს ჯგუფი შეიქმნა რა გზები გაიარდა როგორ მოხდა როგორ მოვიდა არტ-გენამდე რელიკვია შექმნილია შვიდია ჩვენი ისტორია ძალიან მოკლეა თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი და როგორც გამოკლეს ძალიან დამესწრებს ჩვენი ისტორია პირველი დასწრებული ქონდა საბერძნეთის სამორიგი სადაც ქართული ემიგრანტების ფორმული მუსიკალური ნომრები რაც შეეხება შემდგომ მასე ვთქვათ კარიერის დად რომ ძალიან ბევრი კონცერტი აი პოდკასტური ჩართული ყოფილი საკითხებაში რაც შეეხება პროდუქციას ჩვენი ჯერმანიის კონცერტი თეოლოგიის საღამოების წარზე ჩეთროპოლია და ხარდამჭერი და ბათუმის კონდაკტის სამეცნიერო თეოლოგიის ცენტრი და ბათუმის მერია მადლობა მათ ამისთვის მეგობრებო ბათუმის აკურებოს წლების არასწორია ისკალი ნომრები და თავისუფალ საღამოს რაც შეეხება მეგობრებო და გადავიდეთ ვართ ძალიან კარგი მუსიკალური ხელმძღვანელის გიორგი ბატილაშვილი რომელიც ძალიან ვთქვათ მუსიკალური ნომრები ყველა წელს ერთად როგორც რაც არც დაგოჩნდა გვაქვს საქართველოს კავშირის ხარდა ფარეკეთის დარბაზი ჩვენ ინსტრუმენტები გარდაქმნით და ნახვარი და ასე ვთქვათ შესაძლებელი ინსტრუმენტები მაინც საკეთებას გაკეთია კარგი შექმნა ფაზობების დაიწერა მანდატები და ყოველთვის შესაძლებელი შეუძლია რეალიზაცია ყოფის არქიტექტურს ამ გესწრებთ წარმატებებს ტექნიკურ თავიდან მოხდეთ თქვენთან დაკავშირება, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხარვეზებით ისმის. შემდგომში კიდე გადაცემაში რომ დღეს ვერ მოხდეს დალაპარაკება თქვენ სხვა სიახლეების, რომ გავიგოთ ამ რელიკვიას შესახებ, ასევე ტურნეები იგეგმება, რამდენიც მე ვიცი. დახვანდელ კონცერტებს დიდი სიამოვნებით მოვისმენთ თქვენგან რა მოლოდინები გაქვთ. მანამდე კი გადავიდეთ ნატალი კორძაიასთან, რომელიც არის ასევე არტ-გენზე დებიუტანტი ჯგუფი, მომავალის ვოკალისტი. ნატალი, მოდი დავიწყოთ ამ ჯგუფის შესახებ. რამდენი ხანია რაც ეს ჯგუფი ჩამოყალიბდა და რა ეტაპები გაიარა, როგორ მოხვდით თქვენ არტ-გენზე? ვიცი რომ ამ ზუსტად ექსპედიციების შედეგად, რომელიც ბატონმა გიორგიმ ისაუბრა, აღმოგაჩინათ თქვენ თორნიკებს სუტურმა და მასთან წარმოადგენლებად. პირველ რიგში მოგესალმებით. ჩვენი ჯგუფი არც დიდი ხანია რაც შეიქმნა, სულ რაღაც რამოდენიმე თვეა. და ბატონმა თორნიკემ და სოლომონ გოგაშვილმა ანუ მათ Facebook-ის საშუალებით მოახერხეს ჩვენი აღმოჩენა დებდით Facebook-ზე ვიდეოებს რომლის შემდეგაც მათ მოეწონათ ანუ პირველი
პირველი რეპეტიცია გადავიღეთ და ანუ პირველ რეპეტიციაზე კარგი გამოდგა ჩვენი სიმღერა და მოეწონათ. და შემდეგ მიგვიწვიეს და რა ვიცი ჩვენთვის ეს იყო რა თქმა უნდა ძალიან დიდი სტიმული, იმიტომ რომ მანამდე არსად არ ვიყავით ნამყოფი და როგორ თქვა, ანუ ამისთვის დიდი ხანი ვემზადებოდით და ძალიან დიდ წარმატებას მიაღწევთ სულ რაღაც რამოდენიმე თვეში. რა პირობებში მეცადინეობთ ვარჯი გადიხართ ეს რეპეტიციებს? პირობები თავიდან იყო ძალიან ცუდი, რადგან არ ქონდა ფართი, სადაც ვიმეცადინებდით. უმეტეს შემთხვევაში გვიწევდა ჩემთან რეპეტიცია სახლში, მაგრამ ნუ სახლშიც ხმაური და ბარემო არ გვიწყობდა ხელს. და შემდეგ ანუ ადგილობრივი საინიციატივო ჯგუფის ერთ-ერთმა წევრმა დითო პირველმა გამოიჩინა ინიციატივა და ანუ მან დაგვითმა თავისი ფართი, სადაც შემდეგ გავაგრძელებთ რეპეტიცია და ანუ რეპეტიციობდით ყოველდღიურად და ყველაფერს ვაკეთებდით იმისთვის, რომ არტ-გენზე წარმატებული გამოსვლა გქონოდათ და ეს ნამდვილად წარმატებული გამოსვლა იყო. ნატალი, მოდი ეცერაზე გავამახვილოთ აქცენტი შენში ფოლკლორით დაინტერესება ხომ არ განაპირობა იმან, რომ დედა რამდენად ვიცი უკვე 9 წელია არტ-გენზე იღებს მონაწილეობას. ამან იმოქმედა თუ არა? დიახ, თავიდან ან მე პატარობიდან ვიმღერი, დედა ჩემმა მასწავლა თავიდან სიმღერა. შემდეგ ან როდესაც ვხედავდი კონცერტებზე რომ დადიოდა მე მომწონდა და ანუ იქ უდაბნოში იყო კი არა არის ჯგუფი მოდი თქვა უდაბნო გამარტოთ რომ ეს არის საგარეჯოს რაიონი სოფელი უდაბნო რომ შორს არ წავიდნენ ჩვენი მაყურებლები და დედას სახელი და გვერდიც გავაჟღოთ რომ იმიტომ რომ ის ერთ-ერთი არტ-გენის უკვე საკმაოდ სტაჟიან და გამოცდილი მონაწილეა რომელიც კასლეცილაში იმღერის და კასლეცილა უკვე თითქმის 9 წელია რაც მონაწილეობს არტ-გენზე და ანუ ასევე ფიქრია მარგიანი მათი ხელმძღვანელი რომელსაც ჰყავს მეორე გუნდი გარეჯელები თავიდან აქ გარეჯელებში ვიყავი მე და გარეჯელები 4-5 წელი გამოდიოდნენ არტ-გენზე საკმაოდ წარმატებულად და შემდეგ უკვე ანუ იქ ბავშვებს მოგვინდა რომ განსხვავებულად წავყოლოდით სიმღერას ჩვენ გვერდით არა მარტო ფოლკლორს არამედ ანუ უცხოვრების თანამედროვეებს დამუშავება გვინდა და რა ვიცი მედია გამოგვივა და დიდი მადლობა მინდა უთხრა სოლომონ გაკაშვილს და თორნიკე ფსუტურს იმისათვის რომ მიგვიწვიეს არტ-გენზე და ეს ჩვენთვის მართლა მნიშვნელოვანი ნაბიჯი იყო და იმედია მომავალში უფრო მეტ წარმატებას მივაღწევთ. გისურვებთ წარმატებებს თქვენ სამომავლო გეგმებზე აუცილებლად დაგიბრუნდებით კითხვით უბრალოდ ბატონო გიორგი აი ნატალი თქვა რომ Facebook-ის მეშვეობით მოხდა თორნიკესთან დაკავშირება ანუ ეს არტ-გენის საიტი ახდენს ამაზე ძიებას თუ ნატალი თქვენ გადაუგზავნეთ ეს მასალა ანუ რომ განმარტოთ იმიტომ რომ საერთოდ როგორ ხდება არტ-გენზე მონაწილეობის მიღება და წლიდან წლამდე იზრდება მსურველების რაოდენობა რომ მოხდნენ არტ-გენზე როგორ ხდება რა პრინციპით ხდება არტ-გენზე მონაწილეობა ჩვენ გვაქვს საიტი არტ-geni.g IT წერება არტ-geni აი ესე იგი IT ინგლისურად სადაც არის ფორმა აპლიკაციური ფორმა სადაც უნდა შეავსოთ და იქ იმელით ჩვენ ამას პირდაპირ მივიღებთ იქ საკმაოდ დახვეწილი ფორმა არის იმისთვის აი თუ რამდენი კაცი მონაწილეობს რა ჟანრი რაღაცა ყველაფერი წერია და ამ შევსებით შეიძლება ჩვენთან მომართვა ამის გარდა რა თქმა უნდა ჩვენ თვითონაც აქტიურად ვართ დაინტერესებული აი ხა თუნდაც შესაძლებელია ამ შემთხვევაშიც აი რაც ახლა ლაპარაკობდით მოხდა თუნდაც Facebook-ით ესე იგი დაკავშირება დღეს უკვე ისეთი ფორმატები არსებობს კავშირების რომ რა თქმა უნდა ვერ განსაზღვრავს უბრალოდ როგორ შეიძლება ეს ყველაფერი მოხდეს მაგრამ რა თქმა უნდა აი წელს მაგალითად ფესტივალის ახალი ესეთი საკმაოდ ჩემთვის ძალიან კარგი ჯგუფი იყო ასიასუ რომელიც ისევ აჭარლების იგი ბათუმელი დაწმანი იყვნენ და შეიძლება ითქვას ფურორი მოახდინეს პირველივე ესეთი
წარმოდგენით არტ-გენზე. ასევე ქმნიდა დავამატო, რომ ასია სულ იყო ევროვიზიაზე, შესარჩევ ტურებში მიიღო მონაწილეობა, მან ძალიან დიდი ეს ახალი ჯგუფი არ არის, როგორც ახალბედა ჯგუფი არ არის, მაგრამ არტ-გენზე იყო მათი დებიუტი. არტ-გენისთვის, თორე ესე იგი უცხოურ ფესტივალებზე ხშირად ყოფილა წასული. ძალიან კაი ესე იგი წვილი არის როგორც დაძმა ძალიან საინტერესო და ესე თქვა აი პირველადივე მოსმენითაც რომ მოგეწონება ეს ამასაც თავისებური ეს ყველა ჯგუფს ეს არ ახასიათებს ხოლმე არის მუსიკა რომელიც რამდენჯერმე უნდა მოისმენო რომ მოგეწონოს ესენი არის აი პირდაპირ რომ შეგიყვარდება ესეთი ჯგუფია და მე ძალიან ეს საფესტივალო იყო ჩვენთვის იდეალურები. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ არტ-გენი ყველასთვის ნებისმიერი მსურველისთვის არის მისასვლელი, ანუ მიღწევადი, არა რაღაც ჩარჩოში და ეს იყო ყოველთვის თავიდანვე ჩანაფიქრი. თავარი მომენტი სწორედ ეს იყო, რომ აი ხა სწორედ ის ტრადიციული ჯგუფი ბებია, ბაბუები, რომლებიც ყოველწლიურად ჩამოდიან არტ-გენს აი თუ დასტყვეითე და ისინი ეს ხალხია, ყველა ვინც მთელი წლის განმავლობაში ამას ელოდება და რაღაცნაირად ეს მათთვის არის დიდი სტიმული, იმიტომ რომ სამწუხაროდ ბევრი სცენა არ არსებობს ამ ჟანრისთვის საქართველოში, მაგრამ ახლა უფრო არის რამდენი ფესტივალი, მე ვფიქრობ ჩვენც მივეცით სტიმულს რამდენიმე ასეთივე ფორმატის ფესტივალს უკვე მესმის რომ არის სხვა ფესტივალებიც ახლა და ძალიან მიხარია და გულშემატკივრობ ყველას ვინც ამ ჟანრში ესე იგი რაღაცას წამოიწყებს გვერდშიც დაუდგებით ყველაფერ თუ რამე დაერაც ეს შესაძლებელია ეს ამ ფორმატისთვის ეს მარტო შიდა საქართველოს პრობლემა ეს ფორმატი თავისთავად სოფლიოშიც ეს ეხდება ჩვენ მაგალითად მივიღეთ მონაწილეობა ვომედის ფესტივალზე ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მრავალდასწრებადი ფესტივალი სოფლიოში რომელიც დააფუძნა პიტერ გაბრიელმა ჯენესისის წევრმა და არის უაღრესად პოპულარული და მიგვიწვიეს ჩვენ სადაც ჩვენ ყავდა გურული ბაბუების ჯგუფი ყავდა იადონი და ძალიან წარმატებით ესე იგი იქ ესე გამოვიდნენ რატო აღნიშნეს რომ ესე იგი აი ეს ფორმატი ამ ჟანრში ხდება ესეთი გაცვლა გამოსვლა უფრო ხშირად იმიტომ რომ ეს არის ერთი მხრივ ცოტა უფრო დაჩაგრული არაპოპულარული ჟანრი მსოფლიო მასშტაბით და ამიტომ რა თქმა უნდა ეს ყველანაირად ჩვენც ესე საქართველოში თუ მაგვარი ფესტივალები იქნება ჩვენს ჩვენი მხრივ გაუზიარეთ ჩვენ გამოცდილებასაც და ყველანაირად წვდომას მივცეთ ჩვენ არსებულ არქივებთანაც ასე რომ ეს არ არის რაღაც ექსკლუზიური მომენტი არ არსებობს ძალიან დიდი მადლობა ბატონო დაგიბრუნებთ თქვენ ასევე ნატალიის მე და ისევ მივმართო ნატალი შენი ჯგუფი უფრო ახლოდან რო გაგვაცნო მგონი მარტო შენ ხარ ერთადერთი მანდილოსანი ჯგუფში ხო არა არიან გოგოებიც კიდე მოდი აბა გაგვაცანი რამდენი კაციანი ჯგუფი არის თქვენი სულ არის 6 კაციანი ჯგუფი თავიდან უფრო მეტი ვიყავით მაგრამ გარკვეული პრობლემების გამო რამოდენიმე ჯგუფის წევრმა დაგვტოვა 3 გოგო ვართ და 3 ბიჭი და თითოეულ მათგანს აქვს ძალიან კარგი მონაცემები და ჩემი აზრით ეს არ უნდა იკარგებოდეს ეხლა უდაბნოში არ იკარგებოდა მაგრამ ანუ სულ განსხვავებული სტილის განსხვავებული სტილის სიმღერები სრულდებოდა და ანუ იქ არის არ ჩანდა მათი ეს ნიჭი და უფრო უმეტესად ამ ნიჭის გამოსაჩინად შეიქმნა ეს ჯგუფი თავიდან ანუ არც ვაპირებდით როცა შევიკრიბეთ არც ვაპირებდით არაფერს მაგრამ როდესაც მოისმინეთ ერთად ნამღერი ძალიან მოგვეწონა და ასე ერთობლივი ძალისხმევით და ერთობლივი როგორ თქვა თანადგომით ანუ შეიქმნა ჯგუფი და ანუ თითოეული მათგანის წვლილი არის ამ ჯგუფში აპრიორი იყო რომ გინდოდათ იმიტომ შეიქმნა ეს ჯგუფი რომ არტ-გენზე არტ-გენილიყავით თავიდან არც ფიქრობდით ასე მასშტაბურად გამოსვლას თავიდან ვიყავით ორიენტირებული უფრო სოფელში კონცერტების ჩატარებაზე გვინდოდა საქველმოქმედო კონცერტების ჩატარება და მე ვიცი რომ ჩაატარეთ კიდე საქველმოქმედო ჩავატარეთ მაგრამ სამწუხაროდ იმდენ თან ხარ შეგროვდა რა მიზანს ემსახურებოდა ეს საქველმოქმედო კონცერტი გვინდოდა რომ იქ სოფელში მცხოვრებს დავხმარებოდით
და მისთვის საოჯახო საამაყოა, რომ აი ესეთი პატარა ბავშვები თავიანთი ხარჯები, თავიანთი რესურსით აკეთებენ ამ ხელას საქმეს. შეიძლება დიდი თანხა არ შემოვიდა, მაგრამ ეს დაარწმუნებული არის სურვილი და თქვენი мотиваცია ძალიან დიდ თანხაზე მეტია. დიახ. შემდეგ ანუ გადავწყვიტეთ პროექტის დაწერა საკრავებთან დაკავშირებით, რადგან არ გქონდა საკრავები, ასე ან თხოვლუდით საკრავებს და დაგვაფინანსეს. ახლა ველოდებით ამ საკრავებს და რომლის შემდეგ ჩვენ ჩავატარებთ უფრო მასშტაბურ კონცერტებს, რომლიდან შემოსულ თანხასაც ან ქველმოქმედების, როგორ თქვა, ქველმოქმედებისთვის გამოვიყენებთ. დიახ. გისურვებთ წარმატებებს. ძალიან დიდი მადლობა. მე ვარ ამაყი, რომ ესეთი თაობა, ახალგაზრდა თაობა დაინტერესებულია ფოლკლორით და სწორედ ეს არის პრეროგატივა არტ-გენის, ხომ, რომ მოხდეს ახალგაზრდებში ფოლკლორის პოპულარიზაცია და გადარჩენა კი არა, ძალიან ესეთი მოთხოვნადი გახდება ყველა ჟანრს გადაუსწრებს ატომოაც, ესე მგონია, იმიტომ რომ ყოველწლიურად იზრდება რაოდენობა, იზრდება დაინტერესება, ხომ? ასევე ბატონო გიორგი, საქართველოს ფარგლებს გარეთ ჩვენ წეღან უკვე აღნიშნეთ, რომ ერთ-ერთ არტ-გენის 40 ქვეყანას კი იყო წარმოდგენილი და ჩართული ხომ ამ რიცხვში და როგორი მდგომარეობა იყო წლევანდელმა არტ-გენმა რა რეზონანსად ერთი წუთი აი მასაც ვიდა აღნიშნო რომ აი ხა რაც აი თქვენ ვწადეთ რაც რომ აი 2004 წელს ესეთი რაღაცა ვერ მოხდებოდა რომ მაგალითად როცა ჩვენ დავიწყეთ რომ აი სადღაც სოფელში თუნდაც ყოფილიყო ახალგაზრდები და გამოერთქვათ აი ესეთი სურვილი მკვდარი იყო ეს სიტუაცია და სწორედ აი ეს ამას რო ახლა ვისმენ ძალიან მიხარია რომ აი ეს მომენტი არის გაცოცხლებული რომ დღეს უკვე არის ნამდვილად ამის ინტერესი ის კი არა თვითონ ფანდური როგორც ინსტრუმენტი ისევ გაცოცხლდა რაღაცნაირად უკვე მოთხოვადია ჩვენთანაც ფესტივალზე მაგალითად რომ ამოდიან აი თემურ ჯალაყურები ვინც არიან მე ფანდურის ოსტატები აი ხედავ რომ არსებობს უკვე ფაქტიო ბაზარი გაჩნდა ფანდურებს ყიდულობენ ქართველების უცხოელებიც ეს ინსტრუმენტი ესე იგი რაღაცნაირად დაგვიტა მათთვის უკვე ნაცნობია უცხოეს ამისთვის ნიაზი ძალიან დიდი როლი ითამაშა ფანდურის ასე ვთქვათ პოპულარიზაციისთვის და ასევე დააღნიშნო თვითონ ის ფაქტი რომ არტ-გენმა თვითონ არტ-გენი იცვე ფარგლებში გამოზარდა ახალი თაობები ჩვენ ვეძახით მათ არტ-გენის თაობას წყვილები რომლებიც არტ-გენზე შეუღდნენ ეყოლათ ბავშვები და ისინი იმათ ჩვენ ვეძახით არტ-გენის თაობას წელსაც იყო ესეთი ფაქტი ნიაზის კონცერტზე პირდაპირ თხოვა ერთ-ერთი პაპმაწვივა ძალაშის ხელი ესე თქვათ მოხდა მათი შეუღლება პირდაპირ კონცერტის კონცერტზე მოხდა ზუსტად ეს მომენტი მე გადაღებული და ძალიან კარგი მომენტი იყო და აი ნიაზიოს აღნიშნო რომ კარგია რომ ესე იგი აი ეს ამასაც უწყობთ ჩვენ დემოგრაფიულად ხელს საქართველოს რომ რაღაცნაირად მოხდეს საერთოდ ჩვენთვის აი არტ-გენი და თქვა რომ აი დღევანდელი გლობალიზაციის პირობებში ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია ჩვენ როგორ ხედავთ აი მე პირადადაც ეს ვხედავ არტ-გენს რომ ეს არის აი ეს ხიდი რაც ჩვენ ამ გლობალიზაციის პირობებში გვაკავშირებს აი იმ საწყისებთან ჩვენ ეთნოსთან ჩვენ კულტურასთან თქვენ თუ სადმე ვაპირებთ როდისმე შესვლაც იქნება ეს ევროკავშირის რაღაცა იქაც უნდა შევიდეთ რაღაც იდენტობით ჩვენი ქართული იდენტობით ჩვენ არ გვჭირდება რაღაც ასიმილირება ჩვენ უნდა წარმოვადგინოთ ჩვენ თავს ჩვენ მეობას ამისთვის მიმაჩნია რომ არტ-გენი არის სწორედ რაღაცა ფორმატი საუკეთესო თუ არ არის რაღაც როლს მაინც თამაშობს რომ აი ჩვენი იდენტობა შევინარჩუნოთ ამიტომ ვფიქრობ რომ ჩვენ სანამ შეგვეძლება ამას გავაგრძელებთ როცა აღარ შეგვეძლება გადავცემთ რაღაც ახალ თაობას თუნდაც იგივე მენეჯმენტს რასაც ჩვენ ახლა ვაკეთებთ ჩვენ გვინდა რომ ეს თვითონ ახლა ბრენდის სახელით არის უკვე არტ-გენი კოსტომი რომ აი ეს გადავცეთ შესაძლებელია რომ აი ახალგაზრდა თაობას რომ მათ გაუწიონ ამას იმიტომ ჩვენ შეიძლება ყოველთვის ეს ვეღარ შევძლოთ იმედია რომ დარჩება დარწმუნებული ვარ დარჩება კი არა ეს არის დაუსრულებელი იმიტომ რომ როგორც თქვენ აღნიშნეთ წლიდან წლამდე ელოდებიან არტ-გენს იმიტომ რომ ესეთი მასშტაბური და ხალხმრავალი და ცნობილი ფესტივალი ბევრი არ არის სამწუხაროდ არა მხოლოდ საქართველოში მსოფლიოში იმიტომ რომ ფოლკლორი როგორც ჩვენ გადაცემის საწყისში აღნიშნეთ არავის არ შეუძლია ისე როგორც ქართველებს
ეს არის მართლა ძალიან საამაყო და საგანძური და საუნჯე თითოეულ ჩვენთაგანისთვის და აქ ქართველების თანადგომარის აუცილებელი. ბატონო გიორგი, ასევე თქვენ წაღან ახსენეთ მომედის ფესტივალზე რომ ჩაიყვანეთ გრული ბაბუები. კიდევ ხომ არ გეკმოთ მსგავს ღონისძიებას? ნახოთ, აი ერთ-ერთი მომენტი, რაც თქვი რომ ესე იგი ერთი ფორმატი გვაქვს ესეთი მოფიქრებული რომ ჩამოვიყვანოთ ყველა ქართულად მომღერალი ჯგუფები სხვა რეგიონებიდან და რა თქმა უნდა გასვლასაც ახლა წინააღმდეგ არ უდგას თუ იქნება ამის დაფინანსება მოწვევა ძალიან ბევრი გვაქვს. აქ ისევ არის რაღაცა ესე იგი მაშინ ის თუნდაც აი ომადის ფარგლებში როცა ჩვენ ბაბუები წავიყვანეთ ეს არ იყო მარტივი. იმიტომ რომ ჯერ მარტო დაზღვევა წარმოედგინეთ ესე იგი 80 წელს მითვება ბაბუების დაყვანება ეს მარტივი არ არის. მაგრამ მაშინ აი რაღაცა ეს ყველაფერი კარგად მოხერხდა ის კი არა და ესე იგი ესეთი ფორმატიც გქონდათ მომენტს ეს ღირსესაში მომენტია რომ აქვთ ბევრი სცენები აქვთ ფესტივალის ფარგლებში და აქვთ კულინარიული სცენაც და გურუმ ბაბუებმა ეს ექსპრომტად იქ გააკეთეს ჩაკაპული ესე იგი სცენაზე თავის სიმღერის თანხლებით გააკეთეს ეს ორი უზარმაზარი ქვავი გააკეთეს იყო ესე იგი ორი ბატკარი იყო ეს ყველაფერი გაკეთებული და მე არ შევხვდა, მე ვერ გავსიჯე, რომ ხალხი რო გაესია ეს ყველა პატარა ჯამები იყო ესეთი უყავსი და უცებ შთაითანთქა ესეთი გაკრა ეს ყველაფერი. მაგრამ ძალიან კარგი იყო რომ ეს ყველაფერი როგორც BBC-მ გადაიღო და ეს არის არქივოთ ეს დარჩება. ან ეს BBC-ის არქივში ინახება ხო? და არის შესაძლებელი რომ ეს თქვენ აი რაღაცა ვცდილობთ რომ ხა ეს მასალაც მოვიპოვოთ ჩვენც რო გქონდეს ჩვენი არქივისთვისაც. და რა არის ამისთვის საჭირო? აი წელსაც მაგათად BBC იყო აქ ჩამოსული თვითონ ჩვენ გავისაუბრეთ არტ-გენის ფარგლებშიც და თვითონ ჩვენც დაგეხმარებით რომ მოვიძიოთ. და ასე ნახოთ ამასაც. გისურვებთ ასევე ვუსურვებთ ასევე ჩემს თავსაც ვუსურვებთ წარმატებას, იმიტომ რომ ეს არის მარტო თქვენი და არტ-გენის ორგანიზატორების ინტერესი, ჩვენ ქართველის საქართველოში მცხოვრების ინტერესი. ერთ-ერთი მადლობა გადავუხადო კიდე, ესე თქვა აი არტ-გენის ტრადიციულ მონაწილეებს. ჩვენ გვაქვს ეს ფაქტორიც ზოგს უთქვია შეფეთს ხო არ არის რასაჭიროა ყოველთვის რო ყავსო მაგალითად ერთი და იგივე აქტებს. სწორედ ეს არის ტრადიციის მომენტი ამასაც აქვს რომ როცა იცი შენ რომ მაგალითად იგივე სუხიშვილები ყოველთვის იქნება ეს უკვე ძალიან დიდი სტიმულია მას თავისი მაყურებელი ყავს და რა ვიცი ახლა უსუხიშვილობოდ ბევრს არტ-გენი არ წარმოუდგენია ან თუნდაც ნინო ქათამაძის გარეშე ან ნიაზის გარეშე ეს არის თავისთავად უკვე რაღაცა ტრადიციული ფორმა ამას არის მიღებული და ვფიქრობ რომ თუ ისინი ჩვენ უარს არ გვეთქვიან, ჩვენ უარს ნამდვილად არასოდეს ვარ პირიქით ყველანაირად ესე მოხარული ვიქნებით, რომ ისე ჩვენ. ბატონო, თქვენ ეს სტუდიაში მეტანეთ ჟურნალი, რომელიც წლევანდელი არტ-გენისთვის დაიბეჭდა, ხო? არა, ეს არის, ხო, ფაქტურად თუ ეს არის აი წინა წლის ჟურნალი არის, წელს გვაგეგმაში ისე გამოუშვათ, ჩვენ ერთი პერიოდი კვარტალურად უშვებდით ამ ჟურნალს, მაშინ გქონდა ევროკავშირის დაფინანსება, ეხლა სამწუხაროდ უფრო ყოველწლიურად გამოგდის ეს, ვერ გამოგდის ეს სისწრაფით დაბეჭდა. მაგრამ აი თუნდაც ეს ჟურნალი არის კარგი რომ აქ არის რაღაცა ეს იმოხილვა არტ-გენის ფარგლებში რა მოიზიარებოდი და აქ რამდენიმე ფორმატის რუბრიკა არსებობს არის მაგალითად საოჯახო არქივი როცა ხალხს ჩვენ ესეთი გვაწვდიან ოჯახები რაღაც საარქივო მასალას რომელიც მათ გააჩნიათ და ესე იგი ვეშტავთ ესე ძველი წერილები შეიძლება იყოს რაღაცა ჩვენ გვაქვს ჭიდრო თანაშრომლობა საქართველოს ეროვნულ ბიბლიოთეკასთან და მათთან დახმარებით იბეჭდება ეს ნომერი მათთან დაკავშირებით დაბეჭდა. ძალიან დიდი მადლობა დროის სიმცირის გამო უბრალოდ მინდა რომ ყველა საკითხი შევეხო და სამწუხაროდ ბოლო კითხვის დასმას გამოვასწრებ. შარშან ძალიან დიდი წვიმა მოვიდა სუხიშვილების ცეკვის დროს. რამე მსგავსი ხო არ მომხდარა? ეს არის ერთგვარი კურიოზი რომ ჩვენ უკვე სუხიშვილება მეგონი დღეს წელსაც აღნიშნა ელიკო რომ ეს უკვე რაღაცა თითქოს არა უწვი ესე იგი თუნდაც უნდა წამოჟინჟლოს. შარშან კოკის პირველი წვიმა იყო პირდაპირ და თუმცა მაინც არ შეუშალა მათ ცეკვას. არა პირიქით რაღაც ხო ამ თავისი ის შარბი შეიძინა პირდაპირ სცენაზე სხვა დინამიკა მიეცა ამ სცენას და ახლა სუხიშვილები მაგის პროფესიონალები რომ ყველაფერს ირგებენ თავის თავზე და ზუსტად აი ესე კარგად მოირგეს რომ პირიქით ეს დაუვიწყარი კადრები იყო ვინც იმას დაესწრო იმ კონცერტს ეს იყო კიდევ ალბათ სუხიშვილები კლუბში აყვანელი იმიტომ ნამდვილად
ძალიან დიდი მადლობა ბატონო გიორგი არტ-გენისთვის პირველ რიგში აქ მობრძანებისთვის გისურვებთ წარმატებასაც თქვენ გაქვთ ჩანაფიქრი აუცილებლად რომ აქ სრულებოდეთ და ჩვენი სტუდიის კარი თქვენთვის ყოველთვის იქნება ღია ძალიან დიდი მადლობა ნატალიეთ შენ ჯგუფს უსურვებ წარმატებებს დიდი მადლობა ასევე რელიკვიას ბათუმიდან ჩართვისთვის მას ასევე ხვალ კონცერტი აქვს და უსურვებ წარმატებებს ჩვენ ერთმანეთს ვემშვიდობებით ერთმანეთს შევხვდებით უკვე განახლებული სტუდიიდან თუმცა კვლავ საინტერესო თემით და სტუმრებით შეხვედრამდე